მოგესალმებით გოგათიმისე. ცნობილ მსახიობსა და მომღერალს ეგა კახიანს 17 იანვარს 60 წელი შეუსრულდა. იუბილე ქალიშვილებისა და მეგობრების წრეში შინაურულად აღნიშნა. დაბადების დღის აღსანიშნავი ფოტო და ვიდეო მასალა მისმა შვილმა ინსტაგრამ პლატფორმაზე გამოაქვეყნა. საღამოს იყო ტორტი, ბევრი ცეკვა და სიმღერა. თავად ვარსკვლავი კი უწინდებურად შესანიშნავ ფორმაშია და ისევე ლამაზი და აქტიურია როგორც ყოველთვის. ეგა კახიანი ცნობილი ოჯახის, იმედა კახიანისა და ფლორა ანთიძის შვილია. იმედა კახიანმა საყოველთაო სიყვარული ფილმს საბუდარელ ჭაბუკში შესრულებული როლით დაიმსახურა. მისი გზა გააგრძელა ეკამაც, რომელსაც პოპულარობა ბავშვობაში მზიურმა მოუტანა და წარმატებულ კარიერას დღემდე აგრძელებს. ეკას პირველი ქორწინებიდან ასევე ცნობილი მომღერალი ნინი ბადურაშვილი ჰყავს, ხოლო მეორე ქორწინებაში ნიკოლოზ თოფურიძესთან ორი ქალიშვილი, ანასტასია და ქეთო შეეძინა. დედის კვალს მხოლოდ ნინი გაჰყვა, ანასტასია და ქეთო კი საზოგადოებაში იშვიათად ჩნდებიან. დღეისათვის სულ ეს იყო, მოიწონეთ და გააზიარეთ ვიდეო.